ასეთია ქურდი კაცის ბედი. ათერა კი უკან დამდეს მუდა და სიცოცხლის ნახევარზე მეტი ციხე ციხე გავატარო მუდა და სიცოცხლის ნახევარზე მეტი ციხე ციხე გავატარო უნდა დესაკანში მოკვდე დავიტანე ჯო ეუბნოთ რომ სასვერ ხედავ მასი ავა ყავებს მი დაიჭერს კარგო კალეში ბულბულები ზიანს ავა ყავებს მი დაიჭერს კარგო კალეში ბულბულები ზიანს. ალეთაფით გამგზავნიან ნალგო ხოლო ჩვენთან განშორება მიჩის ხოლო შენი სიმარულით დაბრა კინის გული ეროთიკულ დიდიჩი შენი სიღო არulit დაიმა ის გული ერთი გურდი მიჩი ესანამ შიმო დავიმარხო რა მოძონ სასვერ